ამჟამად ვიმყოფები ქუთაისის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძარში. ტაძარი მდებარეობს სამეგრელოს მხარეში, ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. მეექვსე მეშვიდე საუკუნეთა მიჯინაზე აქ უკვე იყო საეპისკოპოსო კათედრა. კომპლექსში შედის ღვთისმშობლის ტაძარი, გალავანი, სამრეკლო, პალატი. საეში დღეს მდგარი ტაძარი მეცამეტე მეთოთხმეტე საუკუნეთა მიჯინაზეა აშენებული. ტაძრის სამხრეთ კარიბჭესთანაა დაკრძალული დეკანოზი ამირან შენგელია. აქვე სამრეკლოს ქვეშ საგვარეულო აკლდამაში დაკრძალულია ქართველი მწერალი, კრიტიკოსი და პუბლიცისტი იონა მეუნარგია. ცაიშში ჩემი დედიკოს ინგას დედულეთია. ტაძრის მიმდებარედ არსებულ სასაფლაოზე მოვინახულე წინაფართა ქირიების საფლავი. სოფელ ცაიშს ორად ყოფს მდინარე ჯუმი. წლის ნებისმიერ დროს ლამაზია სამეგრელოს ეს უძველესი სოფელი.